მოგესალმებით. მივესალმები ჩემ ევანგელი ღონისძიების სახელს, სამივე არიან ჯობელეჟავას სახელობის საერთაშორისო სამეცნიერო აკადემიის წევრები და გილოცავთ. გილოცავთ ამ დიდი მისიის და ამ დიდი როგორ გითხრა, პასუხისგებლი უნდა იყო თქვენ ჯობელეჟავას სახელის წინაშე. Când ieșit da năhăvit Facebook să mă întoarcem la cele rexi, titcos răgază mătușet, titcos răgază zbătle. Mai am zgâr mistiro, mici să te rogi să te gândești când tu ne liber. Eșchem tii stadiul de tertia, da mogi zodet titheul. Academiste lips, gevadet kidevat, da didi pasiunea că probește și unda atarot mici să te liber. Ertfel kidev, dilotan prevane trezda. Mama o așe gădăuțește rom, dați spun poezii, tășen, cuen poezii ce cărte, ești sami lexis mere, sami autoris mere, dălut să kide văzut, cueni sîți văzut. Așe jobia, gădăuțnut, dinarian, calvatoniliana, dar calvatoni culico, eteris, viciro, itznut. Da, viciro, triana, janeza, julis, poezii, tot calvatoniliana. Mândoba tu cine ați mutat în viața sătuiesc mama o mândoba opas, dideba opas, am la mazit trei sătuiesc, dideba opalsa, ma tu am la mazit trei sătuiesc iar ai mi sătuiesc ro, ce ma xalc mai ziua, pe calva cam la bună zi, corecti da cum ați vina, dia cum potruti da cum ați vina, ce mi nu desmelu și tot ce le zeu are tu cine, ma cam dide mândoba calva cam la bună zi, da am nici da uște, rom agar mugați de, tetri lui ari ați pe da hangers. Ღმერთს მოდა უცნაური ხმები. გუნდი გალობთვის მშობელის ლოცვას ყნესა ისმის სამყაროში დედის. კლავიშებზე დარბის შვიდი ნოტი. ხან ვანია, ხან ვინორი სევდის. ცრემლებს ზაქრის ვაზის ყველა ლოტი. მასაც ესმის მწუხარება დედის. მაინც უკრავს თეთრი როიალი. ზეცას ესმის მწუხარების ექო. გაშმაგები უკრავს როიალი. რადგან გალობთ ბოროტება მეფო. Კანკალებენ შვიდი ნოტი ერთად, სისხლის ზღვაში ჩაიძირა მიწა, მასაც ესმის როიალი სევდა და ნოტების ყნესა მინის ღმერთთან. რამდენი წლის ვარ, უფრო მეტის ვიდრე ასაკი, დახუნძლურია მახსოვრობა ცხადით არაკით. Ჩემს ნახასიათს იმოსწრებენ ჩემი აზრები, უსასრულო არსა და ფიქრის საზღვრები. რამდენი წლის ვარ, აღარც მახსოვს ასი ათასის, მეც ნაწილი ვარ ამ საერთო სიცოცხლის თასის. მოვდივარ, მომაქვს მახსოვრობა წლებიდან წლებში, ჩემი სიცოცხლე სულ გადადის გენიდან გენში. რამდენი წლის ვარ, უფრო მეტის ვიდრე ასაკი, დასაჭიროა წლების კითხვა, დათვლა ანდაკი. Უსასრულო ამ ცასავით ჩემი ფიქრები, გადავიცვლები ჩემი გენი სადღაც ვიქნები. მოგესალმებით, მადლობა ხალხს, მადლობა ბაბაო, მადლობა ფიქრებით მოგადას. წავიკითხავ ეს, სადარ მატარებ ერთ? სადარ მატარებ ერთ? მიწის ქვევით თუ ცაში? Sali kladebi vlaškret, kvavilip su krepdi barži, nemo vilo cetalo, odhtas vismine cirva, sasomhet saingilos, čvers cina parta gminva, kabadokia zgahledit. Rasa ocreba vnahe, sumela cminda mameps, kondat ftiuri sahe, svimoni sveti kvaši, დღესაც მოცვით დგას იგი. ხეობას დედა ვნახეთ, არსებობს ბევრი მითი, სვანეთმა სული შესძრა. ასოს ვეძებდი შატილს, რადა მარიცხებს მუცოს ზუგდიც, ვლაქერნა სადილს, წყალტუბოს ქვეშეც ვიკა. მინდა ვათიო ღამე, ბაგრატის შემდეგ ძმაო, აბა მითხარი რამე, კაცხის ზბერი იდგა, ბერთას კალმახებს თლიდი, მე მოვილოცე გრემი, ვარძია დიდზე დიდი, კლდეთა ნაჟური წყალი,
Titkmat petrulși de nache, David Garagis complex, ar ședere barame, hei magijes, Nicolas. Gerget zdavat gipehi, lumi sam gadamria, da maceri na nexi, smin da male biskala, karel zkozi pas nache, pod vešinino dan huda, misi uman kosache, sadan matari glepo, hez mašvele bicam širom, hobini hav šeni kalim, saziaro džamši, hlepa, ti smadri dan huda, kvas kvaze cremli zdevdane, smin da Georgi Ama duki ja scernen, rugut carsulci dresac. Šurz da si zutim stesen, odit ga da se iho klavdenen, glatmevdenen, gleđdenen, samo care vidarča. Moza zgrebi, spelši piva, locu lot vibrzvit, moja doje gulca reši, šen da bi pare hmerto. Ti nih tisn šo bliskalti, klavac dajica od kurus, smin da gi odiraši. Bravo! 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 Ebni bilitebs, kartlișuile bilibrzodnen roța. Roța ițames Iesu Criste, daftis mșobelis daițhes loțua, a oavines kartlis mindurebi, tamaris droșa gașales roța, adenis gzaze, oțnebit daval, muhlis modrehit, vemtchovisions, abila ćames mis guhunim tkurisa, ehmaureba akedan rions, uplis cihis da guiratchovelis, Dat câtne zevi băușo vizvidan, țames mi supli să galobeli angelu zevi galobat zidan. Câte bulg zase, gavișli sabans, achvi ikne basadoale cemi, angelu zdați i galob zidan. Radgana cari samșo blo cemi, cemi cuegara, Madrid musili, upal mat havat gamu irciya, mitom vrhova gazun ertam terni, radgan tisho blis Madrid cuegia, câte bulg zase. Coetebul lotuas, tavadina me supalivici, madlian cartus, enas da ambans, gabtrinual, sculau madlimisi, coetebul gzaze, gavșli sabas, arsa duapire, achetan sa. Meiki șemhutak zagvare dinze, mohutebuli muflis cancari. Aci romelic monțon da ertros ahar bătrinav da zuele buralit. Meșeva cere, mindo da vețne, samagero surulim klavda, perse zliv sidga meahlav jobdi șemom heda da ipet ka alma. Ise viset intoale bitkomda, ise vis mzera da hma igive, umalve micnu celși gazc orda titkos dapet hac lebisim zime, mere gacerda kucaši halhi, ahar zmankanis kolona kroda, Чуен ки вихавит садрат царсулчи салапарако ориве схонда дамшидобеба гавда панашвиц вегар нахалда вегар нахалди ჩვენს панашвицзе утхарит ერთუც გულში ამდეხანს რასაც მარხავ Sagmare bilo koškiha, teli džala bi se dano gledali. Han movardni li enguri salika bi zgrbze ga u cebe, han nas hari hal budanči, hnuli z bolom de gamotani, han petmundi ha, han mušba zantar za uli za amotani, han nisrijani mutis dziri, han nas kaška šavar skulavi, Mohvasi čapku tebe im teriz, nađakit dam klavi, šharaha, tetri mardivi, lavarijaha ušguši, broni har sihvaluli skoškos, okro, zurundi sam tri sguši, hvela su hvata, svanečki, parijani har gvarada, lavali švarik calovdes, kviri keket ga stvarada. Bravo! Bravo! Ai eteri rogi cu
მეყვარს ვიცი, მაგრამ ეთერი მეც მეყვარს და გაძლევ ყავდეს. დაბლობა რომ მოყვედი. გადაგმოდია. ვერ ვის პოთლი. სტრაფად რატომ ვკრი ძლიერო ქარო. რად შეარხიე ვერ ვის პოთლები. მე სიყვარულის ჩუხჩუხა წარო. ვერ ვის პოთლებში გამიფარდები. მე სიყვარულის ნამხერში ვიშვი. სათუთად ზრდილი მქონდა ფესვები. მე მიფარავდა ვერხვების ჩრდილი ვერას მაკლებდა წვიმის პეტები. სტრაფად რატომ ვკრი ძლიერო ქარო. რად შეარხიე ვერ ვის პოთლები. მე სიყვარულის უშრეკი წყარო, ვერ ვის ფოთლებში გავიფანტები. გავიფანტები როგორც ფიქრები, დავიკარგები როგორც ოცნება. ვეღარ დამიცავს ვერხვების ჩრდილი დარჩები მხოლოდ მას მოგონებად და აი ჩადგა ქარი ძლიერი. ვერხმა დაკეცა ნაზად ტოტები. მე სიყვარულის ჩუხჩუხა წყაროს, ვერხვა დამიცავს ვერხვების ჩრდილი. ნეტავრის მაგნისია უნაგელი უცხენო, გული უსიყვარულო ბუხარი კი უცეცხლო. წიგნი გადუფურცლავი, ლექსი წაუკითხავი, განძი გადამალული გრძნობა თუ არ უთხარი. ცოდნა თუ არ იყენებ, ნიჭი თუ არ მოიხმარ. გვარი თუ გადიკეთე თუ დამალე ვინც ახარ. ნეტავრის მაგნისი ხარ თუ მტერმა დაგიმონა, თუ არ გახსოვს დედმამა არ გწამს დობა ანძმობა. თუ სხვაზეც არ ფიქრო, უძლუს თუ კი არ სწალო, სიტყვით საქმით ქმედები თუ მოყვარეს არ წამო. ესცა ყველას მომიწენს წავად გავილალებით. სიყვარულის გრძნობა ძოწ მარგალი ლალელა. საქართველოა ჩემი სამშობლო, ჩემი ქვეყანა ასე ლამაზი, ვარძია ზარზმა საფარა ოშკი, ტრის თვალს იზიდავს როგორც ალმასი. ლატავის ხილი ზეცას ასწვდება, თითქოს უფალთან დაუდგამს ოშკი, გული სიცოცხლის ძალა შეიძენს როგორც კი ციხეს ხეხედავ გორში. როცა შესთქერი შენს ლამაზ კუთხეს, თვალხატულას და სიცოცხლით სავსეს, მოყვარეს გულში უდგება ბარი, ტერი უნებუ ბარდება შოკში. უშბა, თეთნული, თოვლის საფარი, დაბლა მინდორი მწვანით მოსილი, ასეთი არის ჩემი ქვეყანა, ყველა სიკეთის მადლით მოსილი. ჩემი ქვეყანა ასე ლამაზი, ბრწყინავს მზის ცხიმზე როგორც ალმასი, ისმის ღუღუნი მოლაღურები და ბულბულების ტვენა ლამაზი, კავკასიონი ძირს გადმოყურებს, შუბშე ჭმუხნული მტერს ბრაზით უნძერს, იცის დიდება ჩემი ქვეყნის ამ ტვირთვის საშურს და მისგან სამზერს. ჯიქეთის მთიდან ჰერეთის საზღვარს, იცის მოსაზღვრავს მომავლი შუქი, ტერს ხანჯალს შასცემს ალევსი პირი, თავს დაადგება ელვა და ბუქი, ისევ აანთებს გარეჯის სანთლებს, ისევ იგალობს ბერების გუნდი, ოშკის გუმბათი კვლავ განათდება, კვლავ შემოარტყავს მტრედების გუნდი. ჩემი სამშობლო ასე ლამაზი, ბრწყინავს მზის შუქზე როგორც ალმასი. საქართველოს შილობა, ალაცვილები აყარ. Oh,
Magram, Radu Berlejavas, Academia Ikneboda,
თუ ის სოფლიოს არ მოიცადა და ჩემ რუნასის აქვს უკვე წარმომადგენლობა ნიუ-იორკში შესანიშნავი გოგონა, რომელიც იქაურ ქართველობას პატრონობს, ყავს ევროპაში, საბერძნეთში, იტალიაში და რას არ მოვიდგები თუ დიდ ბრიტანეთში, ჩემი ლაბორანტი გოგონა, რომელიც ჩემთან გავზარდე, მისი ხუმრობით ამბობ, ერთ თვითონა ყავა დარეული კათედრის გამგებიყავი და ის მოვიჭრიე ჩემთან მზია საყვარელი ადამიანი, რომელიც ინგლისურად თარგმნის უკვე ჩვენ პოეზიას, ვინც ჩემი გუნაძის აკადემიაში ძალები და ეს პამიმი ყველას არა აქვს თან და ვისაც გაქვთ, გილოცავთ კიდევ ერთხელ და ალბათ მოხვედრილიყო ეს თქვენი ლექსებიც უკვე მთელ მსოფლიოში აშღერება მოხდეს მათი. ჩემო ძვირფასებო, ამ დარბაზში სადაც ახლა ჩვენდავარ, გალაქტიონ ტაბიძეს პროექტორენ მოდი არ გავწადიო, მე ნახე რა თავხედივა. გურნაძი გრომიჩმა მოვედი და დავჭერი. გალაქტიონი აი კუთხეში დაждებდა, დამანებდა კუთხეში. და ის და ეს ბალტო ხაზე მოიყურა და ზამთარი იყო, ზაფხული იყო, სულ რაღაცაში იყო შეხვებული. ხო და მე ეყოლენ არა ბატონო გალაქტიონ უნდა გამომწანდეთ, უნდა გამომწან. და გამოვიდოდა და გამოვიდოდა და დაიგრევოდა დარბაზი და ამასინად მე ვიყავი გოეთეს სკოლის, ბაირონის სკოლის დირექტორთან ერთად ერთ-ერთ ტელევიზიაში და მან მაჩუქა გალაქტიონი, რომელიც ეს ქალბატონი თარგმნის ინგლისურად, მისი მოწაფეებიც თარგმნია და გამოვიდა წიგნი ინგლისურ და გალაქტიონის ქართული გვერდით. ავიღე ეს წიგნი, ესე და პატარა წიგნი ასე ბეული და გადავშალე. აცა ერთი გადავშალე, მეორე მეს. და ამოვარდა გული რაღაც და ერთ ფინეკილად. ალბათ ყველას მოგსვია ფეთავთან როცა ხართ და პატარა რაღაცა დავწერე, მე შევჭალე როგორ წიგნა გავიარე, გამოვიარე წყალი დავიე და გაუცხელი გალაქტიოს რა. რაღა ტირებდა მეთქი, კაცო, მეცა მათი რა აიწყე რა ტირილი და და გენიოსის უკვდავება ხელში მიჭირავს ატარა წიგნი უცხო ხალხისთვის ნათარგმანები ძლივს წავიკითხე ქართული გვერდი ცრემლმა ცხელმა ცრემლებმა დამწვა თვალები ვინ იქნებოდა თუ არა გალა ვინც ამინდუღა მოხუცის სული ორივე ქოხში დაუბადებულ ვართ გიჟი ბიჭები გადარეული, შენ ჭრელ ბაღდადზე წერე და ხადე, მე კი ფურცელი მენატრებოდა, ვინც მაჩუქებდა ფურცელს და ბანკარს, ბედნიერი დღებით ენდებოდა, სულ მერით იწვე, ყველგან ახსენე, თითქოს მერიში აწებდე კალამს, ან ის შენში არის, სულთან ატარებ, შორიდან, ტყუილად უცნილი სალამს, როცა წარმოთქავ გალაქტიონი, თვალწინ ჩაიდბეს გიჟირიონი, ქუთაისიდან დიდი ბაგრატი, მეფე დავითი ჯარმაყრიონი, რას ჩურჩულებდა შენი ვერხვები, ჭორიკადებმა აგაღრიალეს, ხამით ჯვრის წერა ვის გაუბია, მათი შვიალი სულ აუბია, ან შენ ტაძარში რაღა გინდოდა. იმ ქარიშხალში ჩეთქვებთა გნახეს, ეჯიბრებოდი რიონს ხრიალში, შენი ბეჭდებიც წყალს გაატანე, ქარი და წმინის წვეთები ხშირი, წყდებოდნენ, როგორც წყდებოდა გული, ყოჩახ, ატირდი, ვით მეტე ლირი, ლირი ყველასგან მიტოვებული, სიონში მოხვედ გელი დაჭრილი, ამენ ამთავი და დამთურალები, დედა ღვთისმშობელს მზეო მიმართე, ატირებული ქონდა თვალები, დღეს ვიხატირის სიყვარულისთვის, ან სადღა არის შენებ გოსნები, სადღა ვიპოვობ სილაში ვარდი, ან შორეული ციში ლავარში ლაზვარდე, შენთვის იყო სისპეტაკე თოვლისა, პოეზია უპირველეს ყოვლისა, გინათებდა შუქის სვეტი ცხოვრისა, არ მოშიშარ
Carista da Paulisa, patara cings tvalma gadauara, polo cignma, chems gulshi kaiera, srevli shetskda, damitova iera, chemma gulmats, turi xebit iera. Da, minda, ძალიან დიდი მადლობა და არ შემოგწამდა მამაო და ძალიან მოგმართავთ, ნუ ვეღარ გადმოვედი ახლართ ვიახლოვებად, მამაოს წინაშე ყველა საერთოდ თავდახრილები უნდა ვიყოდა მეტი რაღა ჩემთვის მამაო და ოხარი ყველაფერია და მადლობა რომ მოგწამეთ, ვიცით რომ თქვენი მდებრია ხალხი. დიდი მადლობა მამაო. იანა ჯანაშვილი, მადლობა რომ მოგწამეთ. ხო, ქალბატონებით. დავკლავჯეთ. Ჩვენ წავედით ისინი ერთში. არ გვეთ მოყოდა იქაურობა, ქუხდა სიცოცხლე იმ ქვეყნად ერთ დროს. ჩვენი გმირები სული საოხად წირავს მამაო ტაოს ოთხთაში. საკუთხეველში ვიკილეთ ირვა, თუ რომე რა ხდება ღმერთო. Უფლის სისხლს და ფოთს თანაზიარი, მამაოს თვალნი წრემლი სავსია, არ დარჩენილა ტაძარში მრევლი, უფლის დიდების ყველა მაცნია. იქ გვერდით ტაძრა, დიო და წყარო, ასკილს ეხარა, ხასხასას, წირტილს, სამი ასკილი, წირვას დაესწრო, აღდგომის კვერცხი ინატრებს იმ ფერს. დათლილი ქვები, გროვად დაყრილი, მეწყერს ემძლავრად აძლად შემოსკდარს გადაუდია, ვიმიცის ერთო დროზე უწყლიანია დედა ხორშას. კონცენტ დავტოვე ტაძრის კედლები, დავტოვე ერთო მოყრილი გუბათში სითბო შემოდიოდა შარამადის ხელოსი, საკუთხებელთან ერთო სამყარო. იწრობა კნესი, ტანები, წამები, აივს. ამ კადრებს შეიძლება ხორცოვი და წამდა. ვია ბაშა. ვია მოსახლა რასაც ვეთქვი. ვაჟას ვედრები ცხოვრებით. ლადი და თავის უფალი. მე არ განვაგებ ჩემ შარას, გზას მაძლებ თვითონ უფალი. ბევრი არ მაქვს ქონება ას დიდი ძალის უფალი. არ ვებძვი ჩემტრებს ამონებს, მათ ვნება თვითონ უფალი. ვაჟასაც მიგავს ცხოვრება, ბარა, ხნა, თესავ, მოვიმდი. არ ვნატრობს ამ კაულების ხელზე დავიდო ბორკილი, მხოლოდ ვენატრი მომავალს. თვას მჭრიდეს ჩემი მონკილი და არ მენახოს ახალი დამმონებელი ბორკილი. ვაჟას ვედრები ცხოვრები, ლაღი და თავის უფალი. მე არ განვაგებ ჩემ შარას, გზას მაძლევს თავად უფალი. ჯუსტას კამბატონებს, მოაზრომებს, სამსახურებს, ხანდახან დაბიანს, ხანდახან ხიაროს, ხანდახან დასაფიქრებელს, მაგრამ ყველა შემთხვევაში გულით მოაზრომები არიან და თავის ყველა წკაში ეხება ან ოჯახს, ან მეუღლეს, ან თავის საქმეს, ან მეგობარს, სამშობლოს, ტაძარს, ღმერთს, უფალს, რწმენას და ასე არის რა, რამდენი ადამიანი არის სიკვდილის შეხედულება და მითუმეტეს თუ ის ადამიანი აღრომებს და თავის ნაფიქრას ახერხებს უფალის წყალობით, მუზის წყალობით, თარგვედრა შემოყავს, რითმა შემოყავს, დინამიკა შემოყავს და სასიამოვნო მოსასმელს და წასაკითხავს ხდის უბრალოდ კითხველისათვის, ადამიანისათვის, პიროვნებისათვის, რომელსაც სურვილი აქვს, რომ ლამაზი ნაფიქრალი იხილოს და თვითონაც წაიღიღინოს ხანდახან. მივესალმები ხოლმე ასე და ჩვენი ავტორებს აი ასეთი მეთეს გამოგებული ძალიან ამაზე ნიჭი აქვს, მე მივესალმებ, მეგობრო, მე ერები, არამარტო დევანდელ შეხვედრაზე, დევანდელ საღამოს მიგულო სამი, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ორგანიზებას ჩვენი აკადემიის პრეზიდენტი კამბატონი უნაზიმუს აქვს კოორდინაციას, რომელსაც ჩვენ მამ
მამა მილანი და ჩვენ სულანი ვერჩი უდგავართ რა თქმა უნდა და ყველანი მოფერებით დეს უძახით დედას მომი. მოფერებით რა თქმა უნდა და ეს დიდი სიხარულია მინდა თქვენ საერთოდ გავიზიო რომ ჩემ მეგონებს მინდა მოეხება და ხა ცოტა ქალბატონებზე მინდა და ცოტა ახალი ლექსი მინდა და წამიგეთ მოსაფერა გამომარჯოს კავშირთან ისეთი რაღაცა მაგრამ ეს რაღაცას მოგიყვებით და არ მინდა რომ დაძაბული ფიმილიანი სახეებია და ისეც ისეთი მინდა რომ მოგიყვეთ ცოტა თქვენც რომ გაგიმებთ და ჩაგაფიქრეთ სამწორელად ეროვნული ბიბლიოთეკაში ვიკრიბებით ხოლმე ხანდახან მე მამა ამირანი და კიდევ რამოდენი ჩვენი მოაზროვნე ხელოვანი ველოდებით პრეზენტაციის დაწყებას ერთ-ერთი ჩვენი მეგობრის იმისა იცი თავად ეროვნული ბიბლიოთეკაში კარგი კოლონებია კარგი ტიპებია და ამ დროს ტრადიცია არის მეფეთა დაძარი მოდის და სურათებს იღებ ფოტოსესიებს აცხადებს ხოლმე ლამაზად იბეზა და ნუ აქ რა უნდა ვიცი პატარძალია სამიზნე ფოტოგრაფების მე მოიდებდი ხმარი გაჩნდა ტრანსლეტი ფოტოგრაფია თუ გავიხედე და ხელს ახა იცი ამ ხოლმე პიესი სიძე პატარძალს რა შეფო გიჩინდობია მოგუჭობია ასეთი იყოს ხოლმე ხარისა და თუ ეს გოგო მართლა კარგი იყო რა ეს ძალიან ამაზე ძალი ამგებოდი დაგეში რაღაც ისა და ვიღაცამ ჩაილაპარაკა ისა ჯა ამის გვეჩიო ამი ხმარმო როგორ მე სურათი გადავიღე ხო ხედა როგორ უნდა დაიძინოს რა ისეთი მართლა კარგი ლამაზი აი ნიშიანი რომ უნდა გაამრავლოს რაღაცა და აი მოიცადე მეთქი და იქ 5-10 წუთში რატარა ექსპორტად რაღაცა აზრი მომივიდა და რატარა ჩამოვაგალებელი ექსა და თქვენც ვიდა რომ აი ამ გოგონების პარტიის ზევით ეს ლექსი წაკითხა გავიხედე ქორძილია მოაბიჯებს პატარძალი პირუ წინარემ შვენი ერი მოხდენილი ტანკენარი პატარძალსაც დაუდრიალებს სიზე ბიჭი გვერდში მდგარი ბედნიერ ყმაყოფილ სიყვარულის გზნობით ბრალი დავინახე შევადარე გამომეკცა ლექსის გარი ნამეტანი ლამაზია ესო ხერი პატარძალი სადმე მარტო არ გაუშვა ა მარცხი სულელანძი არის აუნაირი ცოლის ბერჩი არ და ხუჭო ბიჭო თვალი მოეფერე და ფასე გაამრავლებინე გვარი მოდი მეფე იყავი და ის გახადე დედოფალი ჩვენ ყავს აკადემიან ცოტახის და პატარა დღონისძიების მაგრამ აქ დღეს ჩვენ წერათა კავშირში ვართ. მე წერათა კავშირის წევრი ვარ აქ 80% ვინც ჩემი ხალხია წერათა კავშირის წევრებიან მე გამგეობის წევრიც ვარ. დღეს მაღალმონაშვილი უნდა ყოფილიყო და გარკვეული მიზეზის გამო არ არის. ამიტომ მე მამო ალბათ უფრო მომეთხება როგორც დას თუ სადაც არ არის პიროვნება იქ რომ იტყვი ის რაც არის მაყალა გონაშვილის ნაირი ქალბატონები იმრავდე ღმერთო როგორც დედა როგორც პოეტი როგორც ხელმძღვანი მე მას ლექსი მიუძღვენი და თქო ქალბატონ დიას რომ სიმღერა შემისრულოს ყველგვარი მოსამყაროს რაც შეგიძლია ფიგროვა ფიგრებში შემოვატერდი შენახარა ჩემი სულის ბიბლია ფიგროვა ფიგრებში შემოვატერდი შენახარა ჩემი სულის ბიბლია ლაზეთ გბილი ეს არის დედა ბრძოლაში ციგები თავურ ძალი ხარებში ჯიდვის ქვის წმენი და ბედა შენა სამეგრელოს ხარბარ იქ ნევარია და
ame aravici shen azer petili deda bedia simsa სიტყვა დაბლა რაღაც სხვანაირ ტონალობაში ისმის ხალბატონი მაღალა ნამდვილად ცაში დაფინანს დიდ კაპოეტი იცით რაც არის კაპოეტი და ჩვენ ასეთი წერთა კავშირის თავმჯდომარის შვილები ვართ აქ არის ხალბატონი ეთერ ჭემიძე მაგრამ რო გამოდიოდნენ ეს ჩემი ავტორები დღევანდელი ავტორები ასე მეგონა სვანეთში ვიღავ ყველა ყველა სვანეთზე გითხოვნობდა ლექსებს და ჩემ საპატიცოც ემოდა ერთი იმერეთზე წაიგეთ ხალხო თქვა ხალხო მოგესალმებით ძალიან სასიხარულოა რომ დღეს როდესაც არის თაოსი 1000 საწუხარი სატკივარი დიდი მოგზაურის სახელოვანი მოგზაურის რომელმაც საქართველოს სახელი მსოფლიოს ყველა კუთხეში გაიტანა და დედამიწას დააქვა ერთი ქართველი მოგზაურის დედამიწა და იმის სახელობის აკადემიის პრეზიდენტის სახელს ატარებდე ესეც ძალიან დიდი მადლიდა ჯილდოა და მიესალმები ქალბატონ გუნას ხარაიშვილს რომელსაც ძალიან დიდი მისია ისია ის არამარტო ეძებს ნიჭიერ ადამიანებს ერთ სტროფს რო სადმე წაიკითხავს ფეისბუქში აშალაში ნებს აბა როგორია ვარგა თუ არ ვარგა ამის ავტორი მოუწებანო თუნდაც რაღაც არ მოეწონა მაინც მოძებნის მაინც შეეცდება დახვეწოს მაინც შეეცდება მოახვედროს ათინათის ფურჩლებზე მეორე ციგნი ხო ანთოლოგიაში და ეს არის ხახლო სიკეთე რომლითაც შე მოტივაციას აძლევ იმ პატარა ლექსის ავტორსაც თუნდაც იმ პატარა ნაჩხაბრის ავტორსაც რომ გაიზარდოს საკუთარი თავი ეძებოს ლიტერატურაში პოეზიაში წერლობაში ხალხო შემოქმედებაში და ამითის დამკვიდრდეს. ამაზე დიდი მადლი არ არსებობს ხალბატონ გუნაძე. მადლობა ხალბატონ გუნაძე სამისთვის და იმისთვის რომ ეს დღევანდელი დღე შეიძლება სამი უძლიერესი პოეტის. კი გწხდება გული ახლა რომ აი სვანეთს უმღერიან და სვანეთი არის მუზა. ჯერ მთელი პოეტების ხელოვნების და იმერეთით არის თავად სამეგრელო გურია და ასე შემდეგ მაგრამ მაინც სვანეთია ჩემ უნიჭიერეს პოეტებს მესამები რომლებმაც პოეზიის ცეცხლი დაანდეს და ეს გუმბერაძე მთაკაცი სვანების მეგობარი თელგოც კი აცეკვეს სიყვარულის ცეცხლი რა შეუნდეს მადლობა მინდა უთხრა მე რო პირველად აკადემიაში წავედი არიყავი აკადემიის წევრი ფაზისის აკადემიაში ვიყავი და უზარმაზარი დარბაზი ბევრი ხალხი რამაც გადამეწყვეტინა რომ ყოფილიყავი იმ აკადემიის წევრი ეს არის ახოვანი მამაო ჩამოდის კიბერზე სამეთვის საფეხურია გამაჩერა
დამელაპარაკა ადამიანურად და იმ დღიდან მამა ამირანი არის ჩემთვის უსაფარესი ადამიანი. უსაფარესი, რომელსაც თაბას ვცემ. არის ჩემს გულში, არის ჩემი ძმა, მეგობარი, სულიერი ადამიანი და მადლობა თქვენამდის. მამა, მადლობა დარბაზით მოგწადით, მოხვედით თქვენ წარმატებები. ქალბატონო გუნას თქვენ, თქვენ აკადემიას აკადემიურობა თქვენ როგორც კი ხარია და კიდევ მრავალი ისეთ საქმეები მოგეწყვით. ერთი ლექსი პოეტის მსგავსად არავის უყვარს. არავის ტკივა პოეტის მსგავსად. მზის როიალზე მთვარე რომ უკრავს, პოეტი მუზებს აცეკვებს სადღაც. ეს არის ჩემი გუშინდელი ლექსი. გაგრძელება არის საბოლოო. ერთხელ კიდევ დიდი მადლობა მამაოს, ჩემი ქალბატონი ლიანა ჯანაზაშვილ თათანაშვილის მამაოს და თო გამოგზანდეს მადლობა ყველაფრისათვის და ბოდიში რა მოეხდა რა ვქნა უფალმა იცის როგორ გეკრძალვით თითეული ეკლესიის მსახურს მამაოებს და მაპატიოსო ფალმა რომ მე თქვე როგორ უნდა მოზარდოთ. დიდი მადლობა თოდისთვის ამსა შეგაცხენ დიდხანს ლექსების წელავით და თხოვით. ქართველს შემიძლია ცოტა რა ქალბატონ ლიანაზე როგორი მოწესრიგებული და სულიერი და მეუბნებით რაც მე ვიცი ამ ქალბატონში 10 წელია ჩვენები თითქოს. კავშირი მოვდა ყველა ღვთისმშობლებით, მაგრამ სულიერი შვილია ჩემი და როგორც ცხოვრებაში და როგორც აი ამ წერათა კავშირში და ლექსთან და პროზასთან და ლიტერატურასთან კავშირში ისე არის სულიერებაშიც თავისი განსაკუთრებული რაღაც საფეხური აქვს. მე ვულოცავ მას კათოლიკობას თქვენთან ამდენ ოჯახში და მინდა რომ ერთი რამე თანხმოვნა იქნება თამდინე ჩემს სიტყვაზე დავამატო რომ ჩვენ სულიერ შემოძვრით ასე არ მოგერიდოთ ყველა ჩვენ გვაქვს ერთი დიდი საქმე გასაკეთებელი. ეს არის სამშობლოს სიყვარული. ამას მართლმადიდებლობის დაცვა. ამას როგორ გავაკეთებთ? მე და მამა მირენ ჩვენაი კიდე სულიერებით ლოცვით ღმერთთან კავშირში თუ ძალიან მომეწონა ეს ფოტოს ლექსი ძევან განსაკუთრებით რომელიც მოწყვეტილია ჩვენ სამშობლოს ეს ყველაფერი. თქვენ ლექსით ჩვენი დიდი მწერლობა გაიჟღერა გალაქტიონ ბაბიძე ჩვენი ბილია, ჩვენი ვაჟა ამას ყალმით ეკეთებ. მაგრამ ჩვენ გვაქვს დღეს იგივენაირად საშუალება, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ ჩვენი მოგზადებული საქმით და არა იმითი, რომ რაღაცას ქვეყანას მოვდოთ, რაღაცა გავაკეთოთ ისეთი, რომ შეუფერებელი იყოს ჩვენთვის. დიდი მადლობა დონისთვის. მერცმა გაგაცილებთ, მაგრამ ყველაფერს იკეთე, მადლობა ღმერთს ყველაფერს იკეთე. აბსოლუტურად დაგვაქვს ქართულებს იკეთებს. გული დიდის ხელა სიმხაროს ეხლა მამა ალგანი ჩვენ ისე გავშინავდით და ისე ვართ მისთვის და მამოს მეუბნია არ ვიცი ეხლა მე ვარ ეკლებში სიხარულის ეკლებში გახვეული და რა გულითაც ეხლა მე განიცდი თქვენ მოსვლას მამა თქვენ მეუღლესთან ერთად წრევლები მომდის აი იმ გულით ჩემი 4 შვილთა შვილი და 5 შვილი შვილი მიმყოფოს ღმერთმა კარგად ძალიან გავახარეთ თქვენ რომ მოხედით და ვინც ეხლა ისე ზოგი ხელოვანი ზოგი სხვა პროფესიის და ქალბატონი ლიანას საპატივსაცემოდ მოვიდა და ჩემი იმერელი ქალბატონის გოლიკოსი ჩემი ეთერი საპატივსაცემოდ ეს ბუნებრივია ჩვენ ქართველები ვართ და ამიტომ როცა პატივს ცემ პატივს ცემენ და ეს ვალად ჩემ აკადემიის შვილებს თქვენ და ახლა მოუსმინოთ ისევ ქალბატონ ლიანას. ეპრემ მეორე ამ სოფლის მიწას
მინდა გითხრათ, რომ ეგრე მეორე იმ სოფლიდან არის საიდან, სადაც მე ვცხოვრობ, სადაც მამაო მოღვაწეობს. ეს არის სოფელი დოლესი კასპის რაიონში. ამ სოფლის მიწას, დალოცვის წმინდას, სულით მცხევსავდა პატარა გიგო, იცავდა უფლის წმინდანთა დასი, ერი სამცხემსა, რომ გაზრდილიყო, გზა გაიყოლა დიდი მიზნისზე, ყმობის აყვანში პირჯვარს იწერდა, სულს დაუსახა მიზნად ბერობა, ნაღმერ ჩესთხოვდა ქვეყნის შენდობას, დიდაიაზმა ჯვრის ბაღი წმენდა, მირონს აცხებდა ქვეყნის მომავალს, საქმეველ სუფთა გულით აქმევდა, ცოდვისგან წმენდა ვერთთან წამავალ, აქ გაიზარდა დოესში გიგო, წმინდა კეპნიდა მშობლიურ მიწას, ზეცად წასული ეგრე მეორე, იქიდან იცავს ამ სოფლის მიწას. ლევ დაბრკოლებას მედგრად დაუხდა, გამოუვლია პატიმრის ნარი, უფალმა მადლის გზებით ატარა არ დაამჩნია მის წიბრძნეს მზარი, ყმობის აყვანში გზა გაიკვალა, დიდი მიზნისთვის სურდა ბერობა, სულს დაუსახა მიზნად ოცნება, ამიტომ სთხოვა უფალს შენდობა, ლოცავდა მიწას შავგნელ წყები ჩანს, კვერთხის მოქნევით შეაფრთხო მტერი, საქმეველ წმინდა ხელით აქმევდა, გადაუწყვიტა ქვეყანას მტვერი. დაიხარეთ, დაიხარე ქალბატონ ლიანა. ქალბატონ, ეთერის ძალიან დიდი მადლობა, რომ ისე იხედება ჩემს სულის სარკეში, არათეს აღარ ყედა მიტოებს იქ კი რაღაცა იდუნოს. მართალია, მართლა დავეძებ. ჩვენ როცა აკადემია დააარსეთ, ეს ჯომბერ ლეჟავას სიცოცხლეში დაარსდა, სამი წლის მერე გარდაიცვალა, მის სიტყვებია ეს, რომ ჩვენ პოპულარულ ხალხს აღვეძებთო. ქალბატონი ბულნაზიო, მე ვიცი სკოლებიდან, ვიცი როგორი ამცდელობითი ურთიერთობები აქვს მოსწავლე ახალგაზრდებთანო, საქართველოს ასეთი ხელმძღვანელი ჭირდებაოდა, რადგან ეს აკადემია დავაარსეთო, უნდა ვეძებოთო ტკივილიანი, ნიჭიერი, შეიძლება არაპოპულარული და აი ესეთი ხალხი უნდა გამოვიყვანოთ სამზეოზეოდა. ჩემ გულიკო კაბანაძეს ასეთი რამე არ ჭირს. არის მათემატიკოსი, არის პოეტი, მაგრამ არის მოკრძალებული და აი ესე ამ არენაზე არისო გამოსული არეწინება და როფთები შემისხა მისთვის მე ლექსი მიუძღვენი, რომელი ლექსი სიმღერად დამუშავდა. გთხოვ ქალბატონო ლია. ვალებ სახსოვს გაძათხული საბეთქება, ედმანული ნადუმავედისერი, ეს დროც უკვე აქეთითი დეხედება, ეს ათენებს ემალებით და ბეჯურისერი, ეს დროც უკვე აქეთითი დეხედება, ეს ათენებს ემალებით და ბეჯურისერი, უფლის რწმენამ გაცოცხლა და გამოგვეყრა, სული ცოცხლობს გარდაცული ვიარაგოდება, ვინც გულიკო დეგურნაზის თავჯერა, წაქცეული ხელმეორედ ვერსებება, ვინც გულიკო დეგურნაზის თავჯერა, წაქცეული ხელმეორედ ვერსებება, უფალს ხმენამ გაცოცხლა და გამოგვერა, სული ცოცხლობს გარდაცული ვიარაგოდება, ვინც გულიკო დეგურნაზის თავჯერა, წაქცეული ხელმეორედ ვერსებება, ვინც გულიკო დეგურნაზის თავჯერა, წაქცეული ხელმეორედ ვერსებება. გულიკოს ხოვდა მოემზადება ეთერ. მადაბლა, ეთო ისედაც ლამაზი პოეზია გაკვირს გაუხდა. ჩემს ფანჯარასთან რა გიხარ, ქარო, რა გამეტებით ეხლები მინას, რა დამიშალე დარდები მაგხმით, რად გამახსენე დამტოვა ვინას, დაყუჩდი ქარო, რად არ მომწყინდა ან მაგ ფანჯარას თავს რატომ ახლი,
სადაც წავედი სულთან დამყვები მე კი ართან არა მაქვს მართმის რა დოხრავ ხარო რა დაგიკარგავ უკან წაიღებ მოიტან რასაც ჩვენ კი პოულობთ და მე რე ვკარგავ სხვას კი არა და საკუთარ თავს ეთერ ისაკაძე ჰეთის კარგი ხედავთ როგორი პოეტიც არის პოეზიასთან ერთად მთელი განცდებით ამბობს საფრენს და ვაპატიოთ თორე კარგ პოეზიას მოუსმენით ეთერის პოეზიიდან გამომდინარე ისევ ლიანას თხოვთ და დარბას მიმართავ მე მინდა სამი ავტორია მამაო ისედაც ღმერთის სტორი ხალხი არიან ესენი თავის პირადული დატოვეს და ნუ ძალიან დიდ გოლგოთის გზაზე დადიან მამაოების საერთოდ და მოდი მამაოს გამოსვლა არ ჩავთვალოთ მამაო ისედაც მამაოა ყოველთვის და სამივე ავტორის მოწვეულ სტუმრებს მიმართავ სანამ დრო გაქვს რა თქმა უნდა გამოვიყენოთ ეს დრო თითო-თითო, ვისაც სურვილი გაქვთ ალბათონი ლიანასგან, ვისაც სურვილი გაქვთ გულიკოსგან და ეთერისგან, მე გამომძანდებით ახლა კი მოუსმინოთ ალბათონ ლიანას. დარიანის ხეობაში რეკდნენ წმინდა ზარები, ცაღრუბლებში გაეყია თუნც ჯოფნიდნენ დარები, საქართველოს ცისამტყელის გადაეკრა აურა, ზემ რუბლები გაანათა გაუნათა ბადურა, დაიბადა საღვა ჩვილი, ლოცვის ჟინით მოცული, საქართველოს ეკლესიის სიწმინდისთვის მოსული, ეს ქვეყანა მრავალ ჭირში, ერთობ გამოვლილია, გიხაროდეს საქართველო, დაიბადა ილია, გაიზარდა, აღადგინა ეკლესიის დირენი, ყველა ერთად დააყენა მდიდარი და მცირენი, სული კვლავ ღმერთს დაუბრუნა, გული მისცა ქვეყანას, მადლი მიწას დაუბრუნა და ხორბალი დიდხანას, ერიც უყვარ უყვარ შეიძინა ლუციფერის ნათლულნი ეკლესია დაუბრუნა სუთლიერად დასრულნი ამ ქვეყანას შეუძინა ათასობით ნათლულნიც გიხაროდეს საქართველო კვლავ ლოცულობს დაეხარე ქალბატონ ილია მოემზადება მამა ლეოფიტეზე მიცმინლებს სიმღერებს და ეხლა დარბას მიმართავ აბა რომელი გამოყვავთ მოგძანდი ქალბატონო, მოგძანდი. წა. გულიკოს ქალიშვილი, ხო გინდა? არა, ქალიშვილი არა. ჩემი ქალიშვილის მასწავლებელია. მასწავლებელი ძალიან კარგი. ძალიან მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ დღეს ამ საღამოზე მოხდი. ქალბატონო გულიკო დაპატიჟე და დიდი სიამოვნები წაგიკითხა თმის ორ პატარა ლექსს. ძალიან თქვენს ნებართვით. ღმერთო, რა გთხო, როცა თვით იცი, ღირსი ვარ, რის იცო. რაც ამაქვს, რაც გამაჩნია, მადლობელი ვარ, მის იცო. რაც ნახე, რაც გამოუცადეს სიგრძე სიგანით, განვიცდი. შენ მოპატია ის ცოდვა, რაც მახარებს და არ ვიცი. რაც მომძინებს და არ ვიცი. ადრე თუ გვიან, უკლები უყვალო მგზავრი გავხდებით ქარონის ნავის. მოგოკითხება ცუდაც და მადლის და შებასება საკუთარ თავის. არავინ იცის მერე რა ხდება, სული წყვილდება თუ რჩება ერთი. აქ სიცოცხლეს და მერე იქ სიკვდილს ამბობენ, რომ ხავს საერთო ერთი. ალბათონ ლიანას თხო ბარდები რომელმაც მომართვა მინდა ამით ცოტა-ცოტა ბალები გავისტუმრო მომძანდით აბა მომძანდით მოგესალმებით ძირფას საზოგადოება ემოციებით არა ჩამოჭილებებით არა დაკონტროლი ისეთ სულიერ სამყაროში მოხდი მაპატიეთ თქვენაირი ენა წყლიანი არა ვარ ველი სპეციალურად გამომდინარე, მაგრამ რასაც ვიტყვი, გულიდან წამოსული სიტყვებია.
მე ლიანა თათანაშვილი ჯანესაშვილის სოფლიდან ვარ. ძალიან მადლობელი ვარ, რომ მოხვდით თქვენ სამყაროში. დღეს ნიჭის ზეიმია. ულოცავ ჩემ ლიანას ამ დღეს და ლიანასთან ერთად დანარჩენ წარმომადგენლებს. ვილოცავთ იმ სტატუსის მინიჭებას ის ღირსნიც იღავით თქვენ. თქვენ დაიმკვიდრეთ სამუდამო სასუფეველი. თქვენ ხართ ღმერთისგან დაჯილდოებული ნიჭით. ყველა პროფესია დასაფასებელია, ყველა საქმიანობა დასაფასებელია, მაგრამ თქვენ ხართ განსაკუთრებული. კიდევ ვიმეორებ, თქვენ ხართ ღმერთისგან დალოცვიები. თქვენგან კიდევ უფრო მეტს მოველოდები. თქვენ შეაბიჯეთ იმ სამყაროში, სადაც დიდი ხანია თქვენი ადგილი იყო. კიდევ ვიმეორებ, თქვენ დაიმკვიდრეთ მუდმივი სასუფეველი. თქვენ ლექსებზე აღიზრდებიან უამრავი მომავალი თაობები. თქვენი თიამაყებენ, თქვენი შვილები, თქვენი შვილთა შვილები, თქვენი თიამაყებენ, თქვენი მონაგარი და ასე შემდეგ. მადლობას გიწვდით ჩემო ლიანა. სოფელ გორესის სახელი მაგდანას რუჯაში გვარი. ხო გეშინოდა მარტო იმდენი, რომ შემოვაბიჯეთ, როგორ გაგეხარდა. სიხარულის სრანლებიც კი წამოგივიდა. აი ასეთი დაფასებული ხარ სოფელ გორესიდან. დღეს ისეთი დღეა, ყველა სამსახურში იყო დაკავებული, ყველა ვერ შეძლო წამოსვლა და იმ სახელი მადლობას გიწვდი, რომ ჩვენი სოფელ დოესის კიდევ ერთი ლამაზი ისტორიის ფურცელი გადაშალე. ჩემო სიყვარულო, მადლობას გიწვდი ისათვის, რომ ვიწყავ ასეთი ლამაზი საღამოს ფილმისა. მადლობას უხდი მწერალთა საზოგადოებას, ქალბატონ გულნაძის, რომ თქვენი საქმე დაუნახავი არ დარჩა. მეც მოდები კიდევ თქვენგან. დიდი მადლობა ამ დაფასებისათვის. როესელებს გადაეცი, რადგან ისინი მსახურობენ და დრო არ აქვთ, ჩვენი აკადემიის რაღაცა გარკვეული გუნდი ჩამოვათ დოენში. თანამდებო ლიანა, თვალ გაგიმხიარო დარბაზი. აქ არის ახლად მიღებული მზია, ქალბატონი მზია და მის ლექსზე გვაქვს ჩვენ სიმღერა და ესეც იმ ლამაზი სვანები და აი კარგი ხალხი რო არიან და სიწმინდე იქიდან რო იწყება, აი იმ საპატივსაცემოდ თქვენ სიმღერას შევასრულებინებ ახლა მის ხვას. ხო, მიგიკთხავ? მამა ლეოპიდეს, იცით რომ მე ლიდარი ამით ვარ, მე ლიდარი ჩემი მამა ამირანითა ვარ. ვინ უნდა მომერიოს ჩემთან ღმერთია და ფიზიკურად ჩემი მამა ამირანია. ჩვენ ვიყავით გარეთში, იქ მამა ნეოფიტია, ჩვენი ჟურნალი ათინათი არის გარეთში და მამა ნეოფიტე თურმე ლექსებს წერს და მე მან ლექსი მომიწვნა. ნუ ერთ სიტყვით დიდი რწმენით წამოვედით, რომ მამაო მინდა გითხრათ, რომ ქალბატონი ეთერი მყარ და მამა ამირანმა იცის და ამთებლად შვილი ყავს გარდაცვლილი ქალბატონ ეთერს და სპაზმებიც იქიდან გამომდინარეა, მინდა იცოდეთ. და ოთხი სანთელი ასანტის გაკვრის გარეშე აიმთო. აი ნუ არ ვიცი, ამიტომ მე მამა ნეოფიტეს ავეკთხოთ ქალბატონო ლიანა. ვარდებია საფავარო, ისთვის ნიავი რომ გასუსვა. მე დღეს დარდი უნდა გადავტარო, აექსპროზე აღსულა. ტოტი მორდ მეული წმინდა
Akidan gamondinare nelnela ukve chkhare damtaret salamos magra ra vitsi tu kalbatoni lia muamzadebs im simgheras da nakhals ki batona memsia tsinda ro gavakharo magra akhla mosla unda ert-ert pirovnebas romelits albat unda miepiros chemi varaudi tvalis isredma gulikosken tsamepana ak tokhudzadet da miepelet gulikos Albatom gulikos, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მე მადლობას ჩემი გულიკოს ასე დაფასებისთვის. ხოვრებაში ძალიან წარე ნიუანსები ხდება ჩვენ გადამოგვიგებრო ის ძალით ამან სიმღერამ ვერ დაუდგება ეს იმას აღნიშნავს რომ ყველაფერზე შეიძლება აღარც ლექსიკაზე რა არც მოწყობა არც მომენტურ არც ისეთ ფოლიში ჩამოუტრას პირკა მარტო ინდივიდუ ეს არ არის მომსავალი გამოსავალი ეს რა მოპროვიტერა საზოგადოებრივი ფუნქციის უკვე გაზიარება მოხერება ჩახუტება და ასე შემდეგ Ара, договор. Будем после лекции заявку. После лекции. Привет, компания Павлов. Ибо. Заявлю лекцию, компания Павлов. Заагагатись сам, незаперт, дальше лекция, мерез дамицерия. Да се будет, что поэтому тавис лекции арисян, и да чем да помдинаре. Чем да это усаги, что виси, порта, что дальше лекция, что чем да цели. Ჩვენ ჩემს ეს საკითხი თქვენ შულების განან აეროპორტში ელიან დედას გულის ფანსკალი 16 წელი არ უნახია ხოლოს კაიგით და ისი წუთით შეხვდნენ ატიდნენ ერთის ეფერნენ ჩაგდნენ ჯიქი და შიც აიყვანეს გააზრეს ძალიან შვილი შვილები რომლებს უკვე გამხდარან ათის გავიდა კვირა 2 და 3 სიტყვა მოიპროვცენ დედას იმართ შვილმა ბრძანეთ
აღარ აპირებ შენო განსასწრას. Nu tu ce mi-ți sapară acșorba, rom șevino cu căsătoria, ce este ce ni sapri. Deda ușura cu mi-ți sapri da. Toalie se va undovare senele. Hoase jos am șurșuri. Rom ce tot mai jos da suri. Am ne primă jos ce se migrantez. Sana manda hartu cu hartu elas. Am și de viac șamușuri. Iqavi mona da gatiruri. Da tu i picre tven da bruneva. Tan samulve tan khasatsovis. Rom mai șuru patara kofi. Dar e cazul angelicului. Zalian, aici s-a felit cuia, ce ne știu discos, s-a felit pe tine, Madroba. Zalian, tema e o dragă, nu de aset nu gada usat, ha se migra de vis sau rebas, mat felo de vis, ce da, ce ne zic, vă banane. Poti, hai, am optimismit, pilot sobelani. Este și ori ce mi autoris datorii, bătăm David, moge pere, șeți de vista guarat, moge pere, ma vreau de pere mi ce va i sa gaze, e pere mi spui dar vinga mohat, aba vinga mohat, aba e ter ce li zes mohu svinot. Am tot ce am făcut, vici rom, și mă sună de hat. Vom să ți trași rom. Gravitația, am vizitul. Fizicista este cu antori, nu este evident că am întâlnit. Arafirie, nu mă sună și da, revit. Revoluția e poezie, s-a de vizitul. Am cartea, nu mă sună de gravitația, are poetul, poetismul. Da, ეს არის უნიშნელოვანი სიმა. Მე უკვე მეორე ოციური ინტელექტი არის სილამაზე, ჩვენი ერი. აქაც გამორჩეულობა ჩვენი ერის იბერიელების. მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ რაციონალურად ვხდებით პოეზიასთან ერთად. Და ახლა აბა ნახეთ, როგორი იყო შოთა რუსთაველი და ასე, აი ვინ თქვა ის შორეული ჩვენი, აი იგივე ეფრემ ცირე, ზებ ძალიან ძალიან ხო? ეფრემ ცირე, როდესაც გამოდიოდა მიუხედავად იმ საოცარი ჯვარცმა აღდგომის პერიოდების, რომელსაც ცხოვრობდა, ის რომ გამოდიოდა, საოცარი რა ხდებოდა, საოცარი ემოციური დაფიქვა ჰქონდა მის სიტყვებს და მის გამოსვლას და აი როგორც ამობენ, სამყაროს მშვენიერებას ეკეთებოდა სიტყვებით და ემოციებით, ესე ამბობს მე ისტორია და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ მე მინდა რომ ჩვენ სამშობლოში ჩვენს დედა იბერიაში და აი ამ წერტილიდან ყოველთვის ისმოდეს პოეზიის ძალიან მაღალი ხმა და ბოლო ყველა ჩვენგანი თანხმდებით რომ პოეზია პოეტობა და მიახლება ლექსთან, სიტყვასთან, ანუ ღმერთთან ეს არის უზარმაზარი პასუხისმგებლობა და ამ პასუხისმგებლობას ამდენადაც დაარწმუნოს. და ეს იყო ჩვენთვის ხშირად ძალებდე რომ ლაშქარზე არანაკლებ ეშინოდა ტექს ქართული სიტყვის, ქართული წერილობის და ქართული პოეზიის და ეს პასუხისმგებლობა უნდა დავაბრუნოთ და მე ვიცი რომ თქვენ ამ ავანგარდში მზადდებით და ერთმა დაგლოცოთ, ერთმა გადაძლიეროთ და ჩვენ სიყვარულს მაღალი ღმერთისადმი, სამშობლოსადმი, პოეზიისადმი, დედისადმი, აკადემიისადმი და ურთიერთობისადმი, ერთმანეთისადმი გადმოავლინოს უფალმო მათი და მოგეცეს ყველა ჩვენგანს და თითოეულ თქვენთანაც. მეცხრე და როცოთ, გილოცავთ გოგონებო და გალბატონებო. გალბატონებო. ლექსიკი, მაგრამ რა გამოდ ჩემ პოეზია, მიიღება ზედიდან. კარგი. ესე ჯობია, მე მგონი მაინც მომიტევით გალბატონებო, რომ ამ წამს არ შემიძლია თქვენი ლექსის უცებ წაკითხვა, რა. აი, ამიტომ ამჯერად მომიტევით. შემდეგ ქეს პოეზიის ამბავზე აუცილებლად მეწოდინება. კი. თემოს მოსაძეს ყველა იცნობთ საქართველოში, ნუ არ არსებობს პროფესია რომ მოუჯელო ორი რომ ოთხია. მე ახლა მზია გიზგვლიანს არ გამოვიყან, მაგრამ იცი რითი დავახარებ, ჩემი ახალი აკადემიაში დავახარებ რომ ქალბატონი ლია ალადაშვილი, რომელიც მართლა უფალმა მაჩუკა და მართლა აქ ამყავს მე მამა ამირანი, რომელიც ოპერაში მსახურობდა და იმ ყველა კლასიკური გამოცდილება არ ვიცი მამაო,
ერთი მიდრიანდება და უკვე ლექსია გაკეთებული. აი ასეთი კარბატონი მაჩუკა უფარმა. ჩემ ლექსს არა, მე მინდა რომ მზია ეხლა გავახარო ზუსტად მზიას ლექსზე შესრულებულ სიმღერას მოგასმენინე დარბაზზე. ეს იქნება ჩემი პატივისცემა ახლად შეძენილი შვილისადმი. გთხოვნია. Serdiani gondolebit,
Sertsisaken azidul ilan grebebi, dedat sihet codebuli darikalit, atas omeps gamovlino, plan darajo, kanachlebul, dedat pilis vidormeto, shen tachtsisams terieri, shen azrepsi gubuneben, dedo zarni, sertsiuri samothidan, Narigalas, Svindam, Titan, Gaharem, Tadam, Delo, Dagmiloce, Tbilisida, Dagmiloce, Elpian, Sakarte. Amin, amin, amin. Didi madloba, Maro, didi madloba. Adoro Tengiz, Elti, Shemi, Lexi, Chebehmiene, da, Mere, Tchodi, Seva, Adorebs, Tito, Lexi. Mere, da, Bosmo, Gefelevit. Calvatonulia, iset gaz, gevoniva, moiti, ache de gebra, mă gândesc, Oltre a sette azioni, oltre a sette aree urbane, come la città, sul luogo, sasso del canale, da Sacartolo, vedi, Han, Steobis, Serbai, o Han, territorio, piano, e poi da. Oltre a sette aree urbane, vedi, tu da un punto di classico, se lo usa, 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 Natcam sagakis, natcam svajas, natcam sul adamias, vulcode, megobro, biskensi, parul, biskensi, kedi sape. Sulte, natcri, vod, sudi, peganaši. Oda, nimli neva și nu cavi, am de nimic de sugan, de oare, și da, Ilia s-a cum zău și la conța, și vei, și o să priva. N-am popiciu, cavi, ma kamenski, de etc. Cavi, iar eta, misi, si, pe mi, gama, se da. Ați fost oarac, zarus, mă mori, și el ia de mie, ce vei vrea, vei să fie lexat, Halo de lucruri, Lexa, ce vrei să de? Și eu pasu hebodi din spinta la celălalt, Ilia Martali Sus, da. Ai misit peps. Ai mama voli ce venia, da? Ai ce vrei, rogor, mi-i peps. Ce mi-a picat, am tema să vină, da. Is probleme, mi lasi cu Ilia, dacă ești dros, presat sa cartelo, arceva niște de așa, romelii za aici, sigeti, sigurul, scopele, plus, că plus, da, și da, se șerpec, da. Deci, ce vrei să vezi să te exclusi, am vegete bine. Mă patie gătușe, ce nu dîdo gădia. Când sursicet zocelși sur na teli gădia. Mă absus guai medebdat când îi dana celia. Azi cu tu aracșalos mama vali ce gădia. Șerun găpsos și săt cu marșlai obnelia. Mere am obisnuit că gău imbrauda gădia. Șromat sota da pasta. Da ite sa velia. Când îi cuvânta soplidan mela turam gădia. Mogi imbrauda tractori. Cana dosam gădia. Gaizarda cuvântrochis, ritschi bozatvelia, omitskonda sastiki erti kvaldanteria, gaumartet, khini abadelia. Mardo gopna vipchiet, atheuli celia, titkos tavisupalkhars, vegan mogisvenia, qvela chkuas gvarigebs, qvela titis khnevia, arstavistan gviqeben, otkhomnebis khrelia, goni tsqeze davdivart, es randomi celia, mazokhisti borodi rejisoris khelia, liderebi dakhvalda qvela supermenia. Magram arce chromashi opliardas denia adre ashenebuli okhra dagvirchenia amuragur davshaleb jartad gavidenia gavigzeldat areshi uzne ota dgelia sakmes raeshveleba ar vis ardastenia qela misgas tavazobs uketesi chemia rakveqanas vashelebt vega dagvidgenia gadavkarget khalebi momlelebis chemia mitoyebul sakhlebshi bablabudas mtveria aket eurosagzamis zneli sashomelia Martoba, Sumisa, Didi, Cremlis, Denia, Tavuvițket, Morali, Bucă, Bevrit, Genia, Sakție, Vimurau, da, Cudi, Gulis, Genia, Kaci, Kaca, Parodes, Bevrit, Genia, Rogorunda, Gavrav, Del, Verza, Momit, Genia, Vakvi, Devi, Andohar, Amdomhar, Sucă, Bevrit, Celia, Pesa, Ceiu, Sucure, Tchalhir, Amunt, Venia, Kamik, Zelda, Etoba, Nexa, Cipa, Cemia, Tubia, Segak, Zelda, Momavali, Cvenia, Ma patiem gosano, uzdeloba chemia, rafna chveni samshoblo martla mosavlebia, akhla erta chekris da, shrobis bzolis jeria, mitatsebul micidan gadavdenot teria,
ამოვიგდოთ თავიდან რაც ზნეობის კვლელია ჩვენი შვილის სამალი მადლიანი რთველია ქალებს გული ვაჩუქოთ გაუწოდოთ ხელია ქორწილები გახშირდეს ყანცი დასალევია ეზო კარი გაუმართოთ აგუგუნდეს კერია ყველა ზნეერ ოჯახი ერი ღონიერია სოფელს მეტი მიხედოთ ოფლი დასადენია მოვიშოროთ თავიდან მიცკი დასაჯელია ახლა მგონი დაგღალე გავხდი მოსაწყენია ძალზე ბევრი დაგროვდა სული რამ საქმელია მაპატიე მოსანო იარა მწვავს ძველია ამი იარა სამშობლო სისხლძე დაწერია ამიტომ არ მიწინო ჩემი მონაწერია ერის გამოფხიზლება იცი ძალზე ძნელია ვერ გაიგო ამ ხალხმა წესი ძველთა ძველია სხვის ხელებში ყურება ჩვენთვის დამღუპველია ბავშვი ძაღან გაჩდება ჩვენი გასაზრდელია თუ ობლი არ დაყარე სადაც დასაღრმელია იანაც თქო ქალბატონ გულიკოს და ეთერის პროგრამას გაგაცნობთ. მე მამაობის წინაშე ვამბობ, რომ წმენი ცოცხლობ და შემლებს შექმნილი სიმღერა აქვს უფლის და ქალბატონი ეთერ ჭერიძის სიმღერაზე შექმნილი გვაქვს ჯვარზე, ჯვრის პატიოცნებაზე. აი ეს იქნება ჩვენი პროგრამა. თქო ქალბატონო ლიანა, დაიწყეთ. ამ დაბაში ყველა კუთხის შვილია ორი საქართველო ხარ ყველა. მე ვცხოვრობ ყველგან, ბათუმში, ფოთში. მე ვცხოვრობ ყველგან, ძაგვერში, ხონში. მე ვცხოვრობ ყველგან, თელავში, ოიში. მე ვცხოვრობ ყველგან, შატილში, ხოვში. მე ვცხოვრობ ყველგან, ხულოში, გორში. მე ვცხოვრობ ყველგან, მარტივ და ლოცვი. ვარ მოქალაქე ჩემი ქართულის, ვარ სიკეთეში სულით ჩართული. და მხოლოდ ლოცვით პირში გართული მე ვცხოვრობ ყველგან ჩემი ქართული განარაძნელი მისახვედრია ქართული ჰანგი მსურდეს ბევრია და ეს ტკივილი ჩვენი ხვედრია უგუნურისთვის მზეც კი ბნელია მე ვცხოვრობ ყველგან ჰერეთშიც ქართლშიც კახეთისა და სვანეთის მთებში გურია სამხრეთ თიანეთის ხევში ხევსურეთსა და სამეგრელოში რაჭის ჭეუხში აჭარის მთებში ჯავახეთსა და აბსუას გზებში სამაჩაბლოში ჩვენს ტკივილ წალკოტში დამაინც ქართლში მე ვცხოვრობ გორში მე ვცხოვრობ ყველგან ჩემი ქართული ბარში და მთარში შორის შრომით ჩართული ქვეყნის მომავლის ფიქრში გართული მე ვცხოვრობ ყველგან მხოლოდ ქართული უფალთან ფიქრით ლოცვით გართული ვითხოვ დაგლეჯილ მკერდში ჩაკრული შემოაცაროს ეკლეს მავთული გამგლიანოს მიწა ქართული მე ვცხოვრობ ყველგან სოხუმში გავში ახალ აკუნში გავდივარ ფონში ახალ გორიდან ბრუნდები გორში მე ვცხოვრობ ყველგან საქართველოში კახეთში და გორში კონში და თხოთში ბათუმში ონში ბორჯომში თრომში თელავში ხონში მე ვცხოვრობ თქვენში გულში ქართველის თბილისში ქართულ სოხუმს ახვედი იქ სადაც ყავის ჩვენი თავები და მაინც ყველგან ვცხოვრობ ქართული ვარ სიკეთეში სულით ჩართული მე და მე ქართლისთვის ლოცვით გართული მე ვცხოვრობ ყველგან ჩემი ქართული მომიკითხე მოდი თორემ ჩამენის ვაფიქრები ხედავ ზეცას ჩემს ფერებში ცოტაც აღარ ვიქნები ხან დარდია ეს ცხოვრება ხან კი ისევ მზისებრი ჩაიხატავ გულში ვისაც არ მინაკავს მისებრი მისი ერთი სიტყვა გიჯობს 10000 სხვის სიბრძნეს აგამჩატებს მსუბუქს გაგხდის ხან კი უცებ დინჩს და ბრძენს ქარბორბალა ფიქრები მაქვს მენატრები ძალიან უშენობის დღეები კი თავაწყვეტით გარბიან მომიკითხე მოდი თორემ ჩამენისლა ფიქრები ზეცას ხედავ ჩემს ფერებში შენს ფერს ქვია მზისებრი წყალობდეთ და გეწეოდეთ ძალა სვეტი ცხოველისა შესმენილი იყოს ზეცად სურვილები მთხოვნელისა შეიყვარეთ ერთმანეთი რიდი გქონდეთ მშობელისა უფალია მხსნელი ქვეყნად ამა წუთი სოფელისა ოიმე Oh, let me share my story.
სოფლის მთარველი ხარ ნათესა ფერმლესა ჩვარო პატიო სამოდა ცხავო ველოდი ისიტაო წორე ყველა მართას სამი ეცი ცოდვის ისინასწრე ყველა მართას სამი ეცი ცოდვის მოროდების შემოსრება ჩემს გულში ინთება სიწმინდე შენს იგი სიცოცხლეს უფალო ვერ შემძლე გთხოვდი და ყოველთვის ლოგა მას შენავიწვდიდე შენს იგი სიცოცხლეს უფალო ვერ შემძლე გთხოვდი და ყოველთვის ლოგა მას შენავიწვდიდე ყოველთვის ლუკმას შემიწვი იყვარხარ ფალო იმედით შეგცქერი იმედი მომეცი სულს რომ არ შინოდეს გათენდეს აღამდეს დღეღამე შენფერი ჩემს გადვილბილიგებს მადვი რომ აგიოდეს გათენდეს აღამდეს დღეღამე შენფერი ჩემს გადვილბილიგებს მადლი რომ დიოდეს ჩემს გადვილბილიგებს მადლი რომ დიოდეს გათენდეს აღამდეს დღეღამე შენფერი ჩემს გადვილბილიგებს მადლი რომ დიოდეს ჩემს გადვილბილიგებს მადლი რომ გამავლილების სუყველა სუყველა იყავი ჯანმრთელი ბედნიერები და გამრავლებულები мама ამირავს თო თავისი ტიმი და ვიმაროს საღამო ჩემო თვითფასებო რა მოთქვი არა მეთქი და მე წავდები ფერსი გუშინ წინ ჩემი უსამარლესი ბიძაშვილი საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი უდიდესი საოპერო მომღერალი მსოფლიო მნიშვნელობისა ლედია პეტრე სასული ამირანაშვილი დაბრძანეთ და მე ძალიან ძიმედღე მქონდა მისი უწმიდესობის წერილი წავიკითხე ოპერის თეატრში შემდეგ დიდუბის პანთეონში ჩემი ბადრი დაბრძანდა კუტათელაძე იცი თქვენ ჩემო კარგებო და ჩაიბარა ცხედარი იქაც კომიცია ორიოდე სიტყვის თმა შემდეგ იციან ჩემმა ძმებმა და დებმა ამირანაშვილი სადაც ის აუცილებლად ჭირია თურხინია თამადობაც მე ადა ბურჭულაძე არ მომეშვა მომიტა და მიკროფონი და მეუბნება ამირა ახლა სიცხვილი ადეკი რაღაცა და ქელეხი ერთი რამე მინდა ვთქვა რომ აი თამადობა ჩემ თეგოს უყვარს და გურვე კაც შეუძლია ადამიანის გაცილება როგორც საზეიმო კონცერტი ისეთი გამომიდა იმიტომ რომ მიყო მთელი ოპერის თეატრის სრული დასი და აგრეთვე ჩემი მედიკო იყო წლების განმავლობაში ქუთაისის
operis teatrii samfadru hemtoneli, da ceamovida ori operis teatrii ehla, da avșdet, da ceru soperciția, ce da ne soplelicațiva, da da aveți ca poconii de Iliaga. Ale bida iseti supra, kada vneta, kada me u anumimes, kada e voro, medico Amir Nashvili, me gavacile, rogut sazeimo, dhe mo utsvet gushin cim, samshabat, saramos. Magram razat, ce mi dai ko me u nebehla. Vecte mi nema i cavili, gino mi toro umravle sopa, iskalki mi za ce mi cnus, ce vam tebo da cmevo. Akararia da, me stilop, Cerata sa zgodoeba sa skondes himni. Dan, ce mama la asta, mala sa umne biro, șefna, tatăl, nici așa medic, aginda, da, aia se tragața, sami hihine forme. Thank you.